გამარჯობა, მინდა რომ გავაკეთო ბლოგი მიმდინარე პროცესებთან მიმართებაში და მინდა დავიწყო მოვლენების შეფასება საქართველოში თურქული სამხედრო თვითმფრინავის, ანუ თურქეთის შეიარაღებული ძალების სამხედრო ბორტის ჩამოვარდნასთან თუ ჩამოგდებასთან დაკავშირებით და რატო ეხლა მაგასაც გეტყვით რა. უპირველესად რაც უნდა აღინიშნოს და ამას მე არ გავაკეთებ ამ შეფასებას როგორც დილეტანტი, იმიტომ რომ მე წლების მანძილზე ვიყავი და ვმსახურობდი საქართველოს შეიარაღებულ ძალებში, კონკრეტულად არმიის ისეთ სახეობაში, რომელიც აკეთებდა საჰაერო თავდაცვის უზრუნველყოფას, განსაკუთრებით წლების მანძილზე ვიყავი სადაზვერვო სადგურზე და ვაკვირდებოდი სხვადასხვა ბორტების, მათ შორის მოწინააღმდეგე სახელმწიფოების, უბრალოდ დაინტერესებული სახელმწიფოების და სტრატეგიული მოწინააღმდეგის ჩვენ რუსეთის სამხედრო ბორტების გადაადგილებას, როგორც ჩვენ ოკუპირებულ სივრცეებში, ისე მიმდებარე ტერიტორიას და რასაც ვიტყვი ძალიან კარგად ვიცი რა. თურქეთის სამხედრო თვითმფრინავის ჩამოვარდნა ჩვენს ტერიტორიაზე, რომელსაც მალავდა, პირდაპირ ვიტყვი, საქართველოს ქოცური ხელისუფლება. ეს არის კიდევ ერთი კრახი და კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რომ ჩვენ როგორც ტერიტორიას არავინ არ გვიყურებს, არავინ არ თვლის აქ როგორც სახელმწიფოს და აი ეს უბრალოდ მიაჩნია ზონად, სადაც შეიძლება ყველაფერი გააკეთო რა. ამითი ფუთავდნენ თავიდან, რომ თურქეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ჩამოვარდა, უკაცრავად საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე ჩამოვარდა და ეტყობა იმასაც კი არ იტყოდნენ ვიღაცას რო არ გადაეღო ეს ტელეფონით და რო არ დაედო საჯარო სივრცეში, იმასაც კი არ იტყოდნენ და იტყოდნენ, რომ აზერბაიჯანის საზღვარზე ჩამოვარდა და პირველ რიგში რა, დაირღვა საქართველოს საჰაერო სივრცე. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ესე არ ხდება რა, სხვა საკითხია გადაადგილება და სხვა საკითხია შეთანხმება, რომ შეიძლება იყოს შეთანხმებული ფრენების ხელმძღვანელთან. ესე ხდება ეს წესიერ ქვეყნებში, მაგრამ როდესაც ესენი მალავენ ფაქტს მალავენ ხალხო და დიდი ხანია ეს ასე იყო საქართველოს, არავინ არ უყურებდა სუვერენულ სახელმწიფოდ. და სხვათა შორის რო ვიძახეთ რუსები არღვევენ ჩვენ ტერიტორიას საჰაერო სივრცე ზაგერ გამოდგა რომ თურქებიც არღვევენ. ფაქტია. და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. თორე რუსები რო არღვევენ, რუსები არღვევენ მაგ საზღვარს ყოველდღიურად. ჩვენ მაგას სარადარო მონაცემებზე უყურებდით, შემოდიოდა ეგრეთ წოდებული ტებერდა არის იქეთ ზევით აფხაზეთისკენ, იმ მიმართულებაზე შემოდიოდა მზვერავი თვითმფრინავი, ჭრიდა სახმელეთო სივრცეს, აი ესე გასწვრივ ზღვისკენ და შემდეგ ლამის ჩამოდიოდა ფოთამდე. და გუყურებდა ყველაფერს, ვის რა რადიოლოკაციური სადგური ჩართული ქონდა, ან რა ქონდა, რაღაცნაირად ქონდა, გააჩნია უკვე თვითმფრინავის მახასიათებელს, რითი არის ის აღჭურვილი. და იქამდე იმასაც ვიტყვი, მფრინავის ხმასაც ვიჭერდით, ქონდა ჩვენ მაგის მოწყობილობა და გვესმოდა ტრიანგულაციის მეთოდით სად იყო, როგორ იყო და თუმცა ეს არ იყო გათვლილი ვინმესგან ან სპეციალურად, უბრალოდ ჭკვიანი ხალხი იყო ჩემთან და იმ ტრიანგულაციას აკეთებდნენ გადაჭერას იმის და ესმოდათ სად, როგორ და რანაირად და რას ელაპარაკებოდა მფრინავი თავის ფრენების ხელმძღვანელს. და ეს იყო დაზვერვითი სამუშაო რუსების არმიის მხრიდან. ანალოგიურად, რატო არ უნდა ჩავთვალოთ ჩვენ, როცა მით უმეტეს სასაზღვრო ზოლის დარღვევა მოხდა და არანაირი პროტესტი, არანაირი გამოძახება თურქეთის ელჩის საქართველოს საელჩოში და ნოტის გადაცემა, აი ჩვეულებრივი მომენტია, ახლა თურქეთია ხო, აბარა ხო უნდა გაუწვნენ ესენი წირქქვეშ. სატრანსპორტო თვითმფრინავი იყო 20 კაცი დაიღუპა, იდარდოს და იტიროს თურქეთის ხელისუფლებამ. რა მოხდა ცაში? ის კიდე საკითხავია ცაში, რისთვის იყო შემოსული და ხო არ ქონდა მას ინტერესი რუსული მიმართულებით ეზვერა რა, ჩვენი ტერიტორია უბრალოდ გამოსაყენებელი ზოლი ხოა. შეკითხვა მაქვს ესეთი რამე, რაკეტა ხომ არ მოხვდა შემთხვევით, მაგალითად რუსეთიდან ჩვენ ტერიტორიაზე? იმიტომ რომ ჩვენ ხო არ გვყავს საჰაერო თავდაცვა, ჩვენ ხო არა გვყავს არაფერი, ჩვენ ხო არაფრის. თქმა არ შეგვიძლია, ჩვენ ხო პროტესტის ხმის ამოღებაც ის უფლებაც არა გვაქვს. და თუ რავია, თუ მე ზღაპრები მელანდება, გამოიტანეთ ბიძია, გამოიტანეთ სარადარო მონაცემები, სარადარო მონაცემები საჰაერო სივრცის და გვანახეთ რადიოლოკაციური კვალი როგორ აქვს დატოვებული, როგორ კვეთ და წინასწარ სად იყო შეთანხმებული ფრენა. რომელი ლიტერული ნომრით გადმოვიდა ჩვენ საზღვარზე სამხედრო პორტი. ეს ძალიან ისეთი საკითხებია რა, სპეციფიური საკითხებია, რომელიც ფართო მასას არ ესმის. გვანახეთ შავი ყუთის ჩანაწერები. მნიშვნელოვანია ეს. რა საუბრობდა მფრინავი ფრენების ხელმძღვანელთან თურქეთში? სანამ გადმოვიდა და როგორ გადმოვიდა და რა იყო ოპერაციის მიმართულება, რა არის ჩაწერილი იმ შავ ყუთებში. გვანახეთ ჩამოვარდნის დროს რა დააფიქსირა თვითმფრინავის აღმრიცხველმა სისტემამ. და გავიგებთ ერთი რაკეტით ჩამოვარდა, ტექნიკური გაუმართობობით ჩამოვარდა, თუ რა იყო, რაში იყო საქმე? ჩვენ ხო ყველაფერს გვიმალავენ. ერთი იმას მწყემს რო შეტენეთ, ისა სმიტების მკვლელობა, ამერიკის დაზვერვის თანამშრომლების მკვლელობა და საწყალი ბიჭი დღემდე ციხეში ზის. ერთი მაგი არის სიმართლე და მერე მაგი არის სიმართლე, როგორც სამგზავრო ბორტი შემთხვევით გადმოვიდა იმაზე სატვირთო ბორტი თურქეთის შეიარაღებული ძალების შემთხვევით გადმოვიდა საქართველოს საჰაერო სივრცეში და უცებ აქ მოუნდა ჩამოვარდა და უცებ ჩამოვარდა. თქვენ ხართ მეზღაპრეები, უტრაკოები, თქვენ მარტო იმის ტრაკი გაქვთ, ბიძია, წახვიდეთ და ქართველ ხალხს თავში ურტყათ დუბინკები და დაიჭიროთ ტოტალურად ყველა, მათ შორის ეხლა იჭერენ ყველა სხვათა შორის. და ესენი ვინც არის ვალდებულები, გასაგებია სამოქალაქო ავიაცია ვალდებულია, მაგრამ იქ სამხედრო ავიაციაა კაცო. სამხედრო ავიაციის რადიოლოკაციური დაზვერვის ბატარეები პირდაპირ ვალდებული არიან საბრძოლო მორიგეობები აწარმოონ. და იქ უნდა იყოს აბსოლუტურად ყველაფერი აი ამ ბორტის გადაადგილების რადიოლოკაციური კვალი. და ჩვეულებრივ, ახლა ამათმა გააუქმეს უშიშროების სამინისტრო, მაგრამ საბჭო უკაცრავად. წესიერ ქვეყანაში ეს აუცილებლად უნდა იყოს, რომელიც დაკომპლექტებული უნდა იყოს პროფესიონალებით. იქ უნდა იყოს სახმელეთო ჯარის პროფესიონალი, იქ უნდა იყოს ოპერატიული ხელოვნების პროფესიონალი, იქ უნდა იყოს ავიაციის სპეციალისტი. აი ვიღაცა კი არ უნდა იყოს, ვიღაცას ყავის მოდუღება მოუნდა, ტრაკი გააქიცინა და იქ მივიდა. იქ უნდა იყოს პროფესიონალი. ამის ანალიზი უნდა მოხდეს, უნდა დაიწეროს ყველაფერი და უნდა დაიბარონ საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი და უნდა უთხრან, ბიძია, საერთაშორისო ნორმები არსებობს საავიაციო ფრენებთან დაკავშირებით, როგორც არსებობს ცაში, წესები ისე არსებობს ზღვაში და ისე არსებობს მიწაზე. სუვერენული სახელმწიფოს უმთავრესი ნიშანი არის ის, რომ შენ უნდა გქონდეს შენი საზღვრები დაცული და შენი საზოგადოება დაცული. არა, მე ვიცი რა როგორ რანაირად არის დაცული ზოგადად და რა ხდება. ეს მე ძალიან კარგად ვიცი, მაგრამ თქვენ ბიჭო, თქვენ აი ეს ეგრეთ წოდებული ძალოვნები რა, ხალხსო ურტყამთ ქუჩაში. საქართველოს საზღვრები დაცული რატო არ არის? მიწიდან, ჰაერიდან, ზღვიდან და ჯერ ერთი ნარკოტიკების ჩვეულებრივი ის არის, რა ქვია, სატრანზიტო გზაა საქართველო. ეხლა რომ ვითომ ნარკოტიკს ებრძვიან. თუ ვინმეს ებრძვიან, იმიტომ რომ ერთი ბარი გამოსპონ, რომ მეორე ამათმა ბარიგამ უფრო მაგრად გაასაღოს წამალი. და ეს არის ის ხელისუფლება, რომელიც ნარკოტიკის ლეგალიზაციას ცდილობდა, არ დაგავიწყდეთ. თურქული ბორტი. მე მაგალითად ძალიან დიდი ეჭვი მაქვს იმ ეგრეთ წოდებულ სამხედრო ბორტზე დამონტაჟებული იყო სადაზვერვო მიმართულება, მოუახლოვდნენ ზონას, რუსეთის მიმართულებით შედიოდნენ, აკვირდებოდნენ რა სად იყო განლაგებული, შეუძლია მათ შორის ზოგ სადაზვერვო ბორტს, სხვათა შორის რა, სადაზვერვო აპარატურა თავსდება ეგრეთ წოდებულ სამგზავრო ბორტებზე. სამგზავრო ბორტებზე, იმიტომ რომ მას უნდა შეეძლოს ძალიან დიდი იმპულსის გაცემა და ლოკაციის მოხდენა, ახლა ვინც არ იცის ამას ვერ აუხსნი რა. და არ ვიცი ახლა კიდე ხასიათები აქვს იმდენი და იმდენი მოდიფიკაციებია, მათ შორის თურქეთი არის საკმაოდ წინ წასული სამხედრო ინდუსტრიის ქვეყანა. მასე აგე რუსული მირვა რო აიღო, ბრეჟნევის დროინდელი, თავიდან ბოლომდე. შუალუმფრენი არის იმისი, რა ქვია, საფრენი აპარატი არის სატვირთო და ეგ ლოგისტიკური მხარდაჭერის, მაგრამ პირად შემადგენლობასაც ამოძრავებს მშვენივრად და თუ დაჭირდათ, ისეთ ტყვიან ფრქვევებს ακიდებენ თავიდან ბოლომდე, საერთოდ ცვლის თავის ხასიათს. და ეს კიდე ბრეჟნევის დროიდან და ეხლა რა თურქეთს არა აქვს იმის შესაძლებლობები, სადაც ვერ უაპარატა რომ აკიდოს. მე ვსვამ ასეთ შეკითხვას, რა აპარატურა იყო განლაგებული ამ ეგრეთ წოდებულ ბორტზე, რომელიც ჩამოვარდა თუ ჩამოაგდეს? იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს ჩამოაგდეს. და ჩამოვარდნა როგორ ხდება, იცით? როდესაც ნებისმიერი სადაზვერვო რადიოლოკაციური სადგური, აი ძალიან მარტივად გეტყვით რა, დინამიურად გადაადგილდება ბორტი ჰაერში, გადაადგილდება, მაგი კი არა, ჩვეულებრივ საზამთრო რო არის, ასტრახანის საზამთრო რო არის ცოტა დიდი მოზრდილი, აი ისეთი სხეული რო გადაადგილდეს ჰაერში აეროდინამიურად, ხო? იმას ქვევიდან მდგარი ლოკაციური სადგური, მით უმეტეს თუ საბრძოლოა, რომელიც უშვებს იმპულსებს ჰაერში, ხო? აი ამ დინამიურ მიზანს დააფიქსირებს. იმიტომ რომ სხივი რომელიც ხვდება ამ მოძრავ წერტილს, გამიგე? უკან მიდის და ბრუნდება რადართან. და იქ ჩვეულებრივ გაძლიერება ხდება კლისტრონებით ამ სიგნალის, გააჩნია აი დიდი როგორი სიხშირის ანტენებია კიდე ეს და საზღვრავენ ამ დინამიური სიჩქარის გადაადგილებას, არ ჩავიძირები ახლა რა აქ. და მერე აი ამ ინფორმაციის, მიღებული ინფორმაციის გადაცემა ხდება სარაკეტო დანაყოფზე, სარაკეტო ჯარებზე, იკვებება პირდაპირ ტელეკოდური კავშირით. ძალიან მარტივი მომენტია. ვიღაცისთვის შეიძლება რთულია, მაგათთვის რთული არ არის. და იმაზე ხდება უკვე რაკეტის მომართვა. ხო, და თუ დააფიქსირეს ბიძია იქ, იმ ტერიტორიიდან, რომელიც ომს აწარმოებს აგერ უკრაინაში და როგორ ომს აწარმოებს? სისხლის მზღვრელ ომს აწარმოებს და რამდენი ადამიანი კვდება და როგორ კვდება და რაებს აკეთებენ. და მაგას შეეშინდება ეხლა, მაგას შეეშინდება საქართველოს ტერიტორიაზე გამოიყენოს რაკეტა? მე რო შევხედე მანევრს როგორ ვარდებოდა ის თვითმფრინავი, მე გამიჩნდა ესეთი ილუზია, რომ მაგას ესროლეს რაკეტა. მე არ ვიცი ვინ ესროლა რანაირად რა, ეს კიდე გასარკვევია. ერთი შეხედვით ისეთ იმას აკეთებდა, რა ქვია, წრეს, ძალიან გავდა ეს სითბურ რაკეტას მოხვედრილს. არ ვიცი. ჩემი ვარაუდია, იმიტომ რომ მე არ ვიცნობ შავი ყუთების ჩანაწერებს და არც სიტყვა არ უთქვიათ იმაზე, რა ქვია, ფრენების ხელმძღვანელს ვთქვათ და გამოძიება დაიწყო ეს თქვეს. რისი გამოძიება დაიწყო? გამოძიება თქვენზეა დასაწყებული, თქვენა ხართ საქართველოს ხელისუფლება. აი ესეთი მომენტია. და თვითმფრინავი ის სხეული მნიშვნელობა არ აქვს სამხედრო დანიშნულების იქნება მოიერიშე ბომბდამშენი თუ ასე შემდეგ, განსაკუთრებით თუ არის ის გამანადგურებელი რა. მაგას აქვს რაკეტა ისეთი ხასიათის. თუ უყურებს, რომ მას უყურებს ქვევიდან რადიოლოკაციური სადგური და აფიქსირებს მის გადაადგილებას, მაგას შეუძლია ის რაკეტა გაუშვას იმ სხივზე, საიდანაც ღებულობს რადიოლოკაციური სადგურის სხივს და პირდაპირ იქ ააფეთქოს. მე არ ვიცი რა ხდება. ჩვენ მძიმე და მყიფე რეგიონში ვცხოვრობთ. ძალიან რთულ რეგიონში ვცხოვრობთ. ძალიან მარტივად, ხალხო, შეიძლება მოხდეს ესეთი რაღაცა. ერთმა ქვეყანამ დაზვეროს მეორე ქვეყნის ლოგისტიკური განლაგებები, მნიშვნელოვანი პუნქტები, საცავები, იარაღის შესანაღი ადგილი და გადასცეს მეორე ქვეყანას და მერე ამუშავდნენ ისინი დრონებით. ჩვეულებრივ ხდება ინფორმაციული ვაჭრობები, რა, სად, როგორ და რანაირად. იმას ეს აქვს, ამას ეს აქვს. არა, ომი არის ისეთი პროცესი, სადაც ოპერატიული სიტუაცია ახლდება ყოველთვის. შეხედეთ რა რამხელა პროვოკაციულ უბედურებაში ვართ, რო არა გვყავს შეიარაღებული ძალები. ჩვენი ქვეყნის დაუცველობამ გამოიწვია ის, რომ მეზობელი ქვეყნიდან შემოვიდა თვითმფრინავი და ჩვენს ტერიტორიაზე ბრჭყალებში ჩამოვარდა. და ჩვენ არ ვიცით იქ ფარდის უკან რა ხდება. და რაღაცა რომ მოხდეს ხვალ და ზეგ შეიძლება ორმა ქვეყანამ ჩვენ ტერიტორიაზე გამართოს ან საჰაერო ბრძოლა და ვაი თუ ეს მართლა საჰაერო ბრძოლა იყო. ვაი თუ მართლა ეს საჰაერო ბრძოლა იყო. იმიტომ რომ მე ესეთი მყიფე დაცემების, აქ შემთხვევების რაღაცა არ მჯერა რა, ეს ასე არ ხდება. თურქები არ არიან ის სამხედრო ანკლავი, რომელიც ასე თავიანთ იმას ბორტს ასე ღუპავს. აგერ რა, რუსებს ჩამოუგდეს ორი მფრინავი ჩამოუგდეს, ხო გახსოვთ? როდესაც დაარღვია მისი ტერიტორია, ხეთკეს ტრაკში რაკეტა და ჩამოაგდეს. აი ესეთი ხასიათის არმია ყავს თურქებს, ძალიან ძლიერი არმია ყავს. და ასე 20 კაცს საქართველოს ტერიტორიაზე, მე არ ვიცი რა კატეგორია იყო, ჯერ 20 კაცი აცხადებენ, რა პირადი შემადგენლობა იყო. იქნება და მართვის პუნქტი იყო მოთავსებული იმ თვითმფრინავში. შესანიღბად აკეთებენ ყველაფერს. ბორტის ხასიათი შეიძლება იყოს სხვა და მისი ამოცანა იყოს სხვა. ანუ ნუ დამიწყებთ ახლა აქ ბევრი ნუ გამოხვალთ რა, ესა დიდაქტიკოსები, ცოტა წადით ბიძია რა, ბატინკი გაცვიდეთ არმიაში. ხელი მიგეყინოთ ავტომატზე. იმსახურეთ თქვენი ქვეყნისთვის. მიიღეთ მონაწილეობა საჰაერო ომში, რომელიც 19 წამზე მეტი არ გრძელდება. ხო და მერე გადმოდით იქ და მერე დამიწყეთ აქ ისა რა ქვია ჭკუის წავლება რა, როგორ უნდა ვთქვა და რანაირად უნდა ვთქვა. ძალიან კარგად ვიცი, მე ეს გავიარე და ვნახე და მონაწილე ვარ ამ ომის. და ზუსტად ვიცი რა ტექნიკური პროცესები შეიძლება ხდებოდეს და ანალიტიკად შემიძლია ზუსტად დავდო მაგისი. ამიტომ ტრაკი დააყენეთ მაგ, ტრაკი. და გამოვიდეს ვინმე საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბიდან და აგვიხსნას რა უბედურება მოხდა საქართველოს საჰაერო სივრცეში. კობა მეუბნება რა საშინლადო იჯღანებიო, რო ეს არის ახლა მთავარი, მე რო ვიჯღანები, ეგ არის მთავარი. სიმართლეს რო გვიმალავენ, ის არ არის მთავარი. იმიტომ რომ ხვალ და ზეგ კოტუნა შეიძლება რა მოხდეს, იცი, საქართველოს ტერიტორიაზე? ხო, დაიწყონ ომი ორმა ქვეყანამ. ჩვენ საერთოდ და ჩვენი არმია საერთოდ არავინ არაფრად არ ჩათვალოს. შეიძლება ხვალ ზეგ საქართველოს საზღვაო სივრცეში მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ არ ჩაგთვალონ არაფრად. იმიტომ რომ ჩვენ არ აგვყავს საქართველოს სამხედრო საზღვაო ფლოტი. ჩვენ გვაქვს საზღვაო აკვატორია, მაგრამ არ აგვყავს სამხედრო ფლოტი. იმიტომ რომ სააკაშვილმა გააუქმა ბიძინა ივანიშვილს, მოეწონა ეს აზრი და ასე შემდეგ. გაიყიდა ეს ზონა და დღეს ნარკომეკობრეების ეგრეთ წოდებულ ტრასად არის გადაქცეული. ძვირია ავიაციის შენახვა, იძახიან. გავაუქმოთ ხიდაშენმა ავიაცია გააუქმა. პროფესიონალები კონგოში გაყარა, იქ მოკვდა ჩვენი მფრინავები. იმან სამხედრო საზღვაო ფლოტი დაშალა. ძვირია, კაცო, ავიაცია ძვირია, საჰაერო თავდაცვა, ძვირია ავიაციის შენახვა, თურმე ძალიან ძვირია. და თავისუფლებაც რო ძვირია, დამოუკიდებლობაც რო ძვირია, მაშინ გავაუქმოთ თავისუფლება, დამოუკიდებლობა. საქართველოს შეიარაღებულ ძალებს ამ დედამოტყნულებმა შეუცვალეს სახელი და დაარქვეს თავდაცვის ძალები. მე კი მწყდება გული ეს რო გააკეთეს, მაგრამ ერთი რო დავფიქრდი, სწორად გააკეთეს. რატო იცი, ეს არაა შეიარაღებული ძალები. ეგა მართლა ბიძინას თავდაცვის ძალები რა. რატო იცი? შეიარაღებული ძალები რას ნიშნავს იცი? სახმელეთო ჯარები, საზღვაო ძალები, საჰაერო ძალები. ესენი უნდა იყოს ანსამბლია. მიწა, ჰაერი, ცა, ზღვა. შეკრული უნდა იყოს. საზღვაო ფლოტი გააუქმეს. სამხედრო ავიაცია გააუქმეს. დარჩათ მარტო ფეხები მიწაზე. სერიოზული არტილერიის გარეშე, სერიოზული თავდაცვის საჰაერო თავდაცვის გარეშე და ეს ახალგაზრდა ბიჭები შეყრილი ყავთ იქ, რომლებმაც არ იციან რა იყო ომი, იმიტომ ყველა ომის ვეტერანი გაყრილია ჯარიდან. დარჩენილები არიან მარტო ეს მეტრაკეები, რომლებსაც რა თქმა უნდა ფულის სანაცვლოდ აქვთ სრული დუმილი შენახული, იმიტომ რომ იქ ვინც ზია ზევით ნაძირლები, აი ეს ომის დროს რო იმალებოდნენ და ტრაკს აჩვენებდნენ ქვეყანას და ხალხს და ზოგი მიწებს იფორმებდა და მერე ღარიბაშვილს ეტენებოდა უკანონალში ჩაჩიბაიები, მაჩიბაიები და ეს ნაბიჭვრები. ერთლარად იფორმებდა სააკაშვილისგან კოჯორტაბახმელაში მიწებს. აი იმათზე მოკეტონ და არა მოიღონ ხმა. და რეალურად რის წინაშე ვართ, ჩვენ შეიძლება ვერ მოვწყვიტოთ ვარსკვლავები როგორც ქვეყანა. მაგრამ ჩვენ გვყავს ძალიან ჭკვიანი ადამიანები, რომლებსაც სამხედრო ინდუსტრიაში, ქართულ სამხედრო ინდუსტრიაში შეეძლოთ მონაწილეობის მიღება, სერიოზული მონაწილეობის მიღება, სერიოზული რაღაცეების კეთება შეეძლოთ. გინდათ აერონავტიკაში, აი თუნდაც დრონების მიმართულებით, თუნდაც მსუბუქი იარაღის დახვეწის მიმართულებით. იმ დელტა გახადეს კორუფციის ბუდე თუ რა, იქ მუშების, ტექნიკოსების დონეზე არ შეიძლება ცუდად ლაპარაკი, იმიტომ იქ მართლა პროფესიონალები არიან. მაგრამ სინამდვილეში აქეთ რა გვაქვს? მართველი რგოლი დაინტერესებულია იმითი, როგორ იშოვონ ფული. ტანკები გადაადნეს, დაჭრეს ჯართებად და ისე გაყიდეს. და ეს ქართულ ინდუსტრიას, ქართულ არმიას არ მოხმარებია. ჩაჯმულია რუსთავის მეტალურგიული ქარხანა. აი რაღაც სახლში უნდა მუშაობდეს ეს ყველაფერი და იარაღის ექსპორტს უნდა ვქმნიდეთ. მინიმუმ ამ დონეზე უნდა ვიყოთ ჩვენ. ისე კი არა, იქ შემოვიდა ამერიკიდან მანქანის რამა, შემოვიდა გერმანიიდან ფანჯარა და ჩვენ ის გავაკეთოთ მარტო ანსამბლაჟი, ეგრეთ წოდებული აწყობა. ეგრე არ უნდა იყოს ეს. ჩვენ წარმომშვები უნდა ვიყოთ თითო დეტალის, ანიდან ბანამდე და ისე უნდა ვიყოთ შემქმნელები. და ვიცი როგორ ინდუსტრიასაც აკეთებენ, ძალიან კარგად ვნახეთ მაგათმა ეგრეთ წოდებულმა აწყობილმა მანქანებმა, რომელიც გამოუცდელია წყალზე, დენზე, აფეთქებაზე და ემაზე, როგორ გამოიწვია ეკიპაჟების დაღუპვა. კონკრეტულ ადგილზე ეხლა არ მინდა ყველაფერს ჩაუღრმავდე. ყველაფერი ყალბია. პროფესიონალები გაყარეს. პროფესიონალებს, რომლებიც იარაღის დამუშავებაზე იყვნენ მიდრეკილები, არ მისცეს მოსწავლეები, რო აღეზარდათ. დაბერდნენ ის ხალხი, წავიდნენ, ძველი რუსული განათლების ხალხი იყო, ბაბუისტოლი ხალხი იყო რა, რო უყურებდი. იმ დონეზე ქონდათ ათვისებული პროფესია, რო აგეკრათ ასე შიფონით თვალები, ისე ააწყობდნენ არასრულ დაშლა აწყობას და რემონტს ვამბობ, გააკეთებდნენ იარაღის მომსახურეობას. სად აყავს საქართველოს დღეს ესეთი პროფესიონალები? არ აყავს, არ აყავს. ერთი ორი რაღაც შემორჩენილია, ერთი კაცი ვიცოდი, მაგრად არ უნდოდათ რა, მაგენის ენაზე ნაციხარი იყო. მაგრამ ყავდათ იქ ჯგუფის ხელმძღვანელად მიღებული, იმიტომ უკეთესი არ ყავდათ. უკეთესი, როგორც მაგენი ამბობენ, უკეთესი წარსულის არ ყავდათ, გამიგე? ეგ არის. სხვათა შორის ის ძალიან კარგი ადამიანი იყო. ეგეც მინდა დავაყოლო რა. ეხლა რა მინდა რომ განვიხილო და ვთქვა, იმიტომ რომ ეს სკანდალია, სერიოზული სკანდალია და ეს ასე არ ჩაივლის, მაგას თუ გართულებები არ მოყვა და არ მოინდომა თურქეთმა ჩვენი ტერიტორიაზე კიდე ხელმეორედ შემოგზავნა თავისი ბორტების და თავისი ოპერაციის დასრულება აქ, იმიტომ რომ მე ღრმად მჯერა რომ ისინი აქ ოპერაციას ატარებდნენ ჰაერში. რა შვება ჩვენი ეგრეთ წოდებული უშიშროების მინისტრი? გუშინ გამოვიდა ეს იდიოტი, სრული იდიოტი და მამუკიე მდინარაძე, მამუკიე, დასავლეთში ასე მოიხსენიებენ. ხო. და ესაო, მე ახლაო ამერიკელ კოლეგასთან მივდივარო. ამერიკელ კოლეგასთან მიდის, ეგ ბიჭო თქვენ არ შეგეშალოთ. და ამერიკელ კოლეგასთანო ნარავნზეო, საქართველო ხო ძლიერი ქვეყანა ვარ ჩვენ, ისეთი ჯერ არმიაზე და საზღვაო ფლოტზე და იმაზე არაფერს არ ვლაპარაკობ და ჩვენ უშიშროება გვყავს ქვეყანაში, ისრაელს ჩამოვიტოვეთ კაცო. და ისეთი უსაფრთხოებაა ქვეყანაში, შექმნილი ჩიტი ვერ გაფრინდება. და ეხლა ის იქ მიდის და ნარავნზე უნდა დაიცვას ჩვენი ღირსება და კოლეგა, ანუ კოლეგა დაუძახა რა, ამ კოსტანტინედ წოდებული ვიღაცა ბინძური მორგოშიას დამადლებული მანქანით ნაკატავებმა სირმა. ამას მეტი ის არა აქვს, რა ქვია, სტატუსი. ეს უშიშროების მინისტრი კი არა, კოკად წოდებული კოსტანტინე მორგოშიას გამონახოცით ნასარგებლები ტიპია. ეს მეტი არავინ არ არის და მის იდეას აკეთებს და მე ეგრეთ წოდებულ პოლიტიკას აკეთებს შუაშისტურს. მეც რას აკეთებს? ვინ უნდა აღვიქვათ ჩვენ სერიოზულად, აი ახლა მივმართა უშიშროების თანამშრომლებს, ძალოვანი უწყებების, პოლიციის, განსაკუთრებით პროკურატურის და მე. დღე ერთი არ თენდება, ვინმე ქოცი არ ყავთ მაღალჩინოსანი დაჭერილი ქურდობაზე, ამაზე, იმაზე, კორუფციაზე და აგერ პრემიერიც წაკუზეთ თქვენი ყოფილი და იძახით, რომ კორუფცია ცუდი რაღაცაა ქვეყნისთვის და აგერ გუშინ წინ ბიჭო. ქვეყანა მიყიდეთ არაბებს. საიდუმლო დაღშით და ბეჭედით შეინახეთ რა პირობები გაქვთ მიყიდვის. და თურმე ვიღაცა რო ბიუჯეტიდან ფულს იპარავს, ეს არის კორუფცია და სამშობლოს თქვენ რო ყიდით ტოტალურად, ეს არის თურმე ინვესტიცია. მე არაფერი არ მიკვირს. ჩვენს ქვეყანაზე სხვა ქვეყნები ბრძოლობენ, ჰაერში, ზღვაზე, მიწაზე. და უკვე მიწისთვის. დარჩენილი, დაგლეჯილი მიწისთვის. ვიღაცას ეს არ მოსწონს, რასაც ვლაპარაკობ, ვიღაცას მოსწონს. ვიღაცა ამას ცნობის მოყვარეობის მიმართულებით ატარებს. არა, ჩვენ უფრო მძიმე მდგომარეობაში ვიმყოფებით, ვიდრე ვინმეს გონია რა. მართლა, ოღონდ მართლა მძიმე მდგომარეობაში ვიმყოფებით. და ამ მდგომარეობიდან გამოსვლა ასე მარტივი არ არის, მართლა აღარ არის. ეხლა, კარგი, ეს იდიოტია და ნუ რას იზამ? მამუკი ემდინარაძის დონეზე, მაგას აღარ მიღებულია გივანიშვილის დავალება და ვინც მაგას ეგრეთ წოდებული ფული მოუტეხა, იჭერს ყველას. ეს არის მისი ამოცანა დღის წესრიგის. და არა ის, რომ გააძლიეროს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა, უსაფრთხოება, გააკეთოს კონტრდაზვერვითი მომსახურეობა და ასე შემდეგ. ყველა მეორე უცხოეთის ეგრეთ წოდებული ნასეტკა და ბოზია. მაგათ შორის ვამბობ თუ არა იმის იქით რა ხდება, რა ეშელონები ზის, ეშმაკმა იცის. საქართველოს თბილისის ტერიტორიები დაყოფილია ჩვეულებრივ გავლენის ზონებად. და ეხლა ეს არაბებს რო შემოიყვანებენ მიწაზე არაბები, ცაში თურქები, წყალში რუსები, რა ქართველის ადგილი სად არის? ოღონდ აქ სხვა მომენტს ვეჯახებდით რა. ჩვენი ტერიტორია, მოდი რა, დავარქვათ რეალურად, ეს ხო ქართველების არ არის. ეს არის გავლენების ზონები. ხო და მე არ ვიცი, თურქები, არაბები და რუსები როგორ გაიყოფენ ჩვენ ტერიტორიას. მე აქ ქართველებს გამოვრიცხავ რა ჩვენი სამშობლოსთვის ომი. ჩვენ მაგის პოტენციალი აღარ გვაქვს. აი ეს სამი ანკლავი ბრძოლობს დღეს საქართველოსთვის. და პლუს აზერბაიჯანი, სომხეთს თავისი გაჭირვებია. პლუს აზერბაიჯანი, რომელიც არის თავიდან ბოლომდე პროთურქული იდეოლოგიის მატარებელი და მხარდამჭერი მისი. ფაქტიურად ერთი სახელმწიფოა ეს. იდეოლოგიაზე არაფერს არ ვამბობ. აქ მოხდება, აქ კაი რამე არ მოხდება რა. და ამის განსაზღვრა მამუკიეს არ შეუძლია. მამუკიეს არა, მამუკიე არარსებული სახელმწიფოს უშიშროების მინისტრია. მაგრამ ახლა მორგოშიას ნაყიდი მანქანით არ დადის. აი ეს სიმართლე, წარე სიმართლე, რომელსაც თქვენ გიმალავენ, უმალავენ ყველას და ყველაფერს. ნუ დაიბრმავებთ თავებს რა. ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო, ჩვენ არა გვაქვს ქვეყანა. რა უნდა მოხდეს, როგორ უნდა გვეშველოს, რამდენი ხანი უნდა გვეფიქრა მაგაზე. უბრალოდ ვიცოდეთ რა, ჩვენ რო ფულს გვპარავენ, იქ მამუკიე არ ჭამს მარტო, იქ ვიღაცა ნაბოზვარი ჭამს შეიარაღებულ ძალებში, რომელსაც ძალიან დიდ ფულს უხდიან. სიჩუმისთვის უხდიან. როგორ შეიძლება რომ ბიჭო ფორმა გეცვეს, შენი სამშობლო იყიდება, მარტო ცა კი არა მიწა რა პირველ რიგში და შენ მდუმარედ იჯდე და პროტესტი არ ქონდეს ამაზე. სამხედროს უფლება არა აქვს სამოქალაქო აზრი ქონდეს. სამხედრო მონაა. სამხედრო ტრაკის მიმცემი უნდა იყოს. Приказы не обсуждаются, приказы выполняются. აი ეს რუსული ის გადმოღებული აქვთ ნარატივი. ოღონდ რუსეთივით რო იომონ, იმის ტრაკი არა აქვთ. არა, რუსები ვერ ომობენ კაცო. რუსები მარტო თურმე დღეში კარგავენ 1000 და 1200 ჯარისკაცს. ხო, ეგ არის სიმართლე რა. ვინ რას კარგავს, როგორ კარგავს, სად იბრძვის, სულ ფეხებზე მკიდია ბიჭო. ერთმანეთში ვინ რას იყობს, ვინ რას ვერ იყობს. ჩვენ რა გვეშველება, ჩვენ ერთი მოჯმა ტერიტორია რაღა დავრჩით და ჩვენ ტერიტორიაზე რო არაბი, თურქი და რუსი ერთმანეთს დაგლეჯს მალე უახლოეს მომავალში. ჯერ ეს ინტერესები ფარულად აქვთ. ეკონომიკური იმითი შემოდიან, მერე შემოვლიან ცეცხლით. ყველას გაუჩნდება პრეტენზია. კარგი ნათქვამი გვაქვს რა ქართველებს უპატრონო ეკლესიაზე ეშმაკები შეეზია. აი ესე დაგვემართება ჩვენ ბოლოში. ეხლა ერთ მოვლენას გამოვეხმაურები კიდე აგერ. უყურებ ახლა ამ ყველაფერს და მოკლედ ვინ და რა საქართველოში საერთოდ პოლიტიკა ხო არ იწარმოება და პოლიტიკური პარტიები მაგათზე წარმოდგენა საერთოდ არა მაქვს რა. ვისაც აქვს რაღაცა გული იმას თავი არა აქვს და ასე შემდეგ. ეხლა უყურებ ბიჭო ეს იმის რურუას ტელევიზიაში ზის ეს თინა ხიდაშელის ის რო იყო რა მოადგილე თავდაცვის სამინისტროში. არჩევნებს რო აყალბებდნენ და იქ ბავშვების წამება რო დამალეს. და ჩემი პოლიტიკური დევნა როა მოხდენილი და აღიარებული ვარ ამხელა ადამიანი საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ პოლიტიკურ დევნილად. ეს ვითომ არაფერი არაა, ესენი რო გამოდიან იმ ეთერებით რა, ეს ბრალდებები მათ მიმართ. გამოსულია ემათი, ვიღაცა ორი ძუკნა ყავს გვერდზე, თავიდან ბოლომდე ეს აჩკებით, წითელი ზედით, საზიზღარი იმითი რა ქვია, ტვიშსაცხებით, მარტო ეს რო იყოს პრობლემა ვინოხერი რა. და ანა დოლიძე ლაპარაკობს, რომ საქართველო იცლება, გამიგე? და ეს გვერდზე რო უზიან, აუ ისინი ხო მოკლედ ინტელექტუალიზმს ჯვამენ სახლიდან. ანა დოლიძე ლაპარაკობს ამას. ტიპი, ნუ თავდაცვის სამინისტროში რაც გააფუჭა ეს სხვა თემაა და მერე რუსეთის საგარეო უწყების ინტერესზე რომ მუშაობდა და ქართული ჯარის წინააღმდეგ მოაგროვებდა მასალებს, რა ცუდები ვიყავით თურმე 2008 წლის ომში. მე პროტესტი ამაზე მარტო როგორც ჯარისკაცი კი არა მაქვს. მე როგორც ემიგრანტს და პოლიტიკურ დევნილს პლიუსა მაქვს ამაზე პრეტენზია. აი ეს პორნო სცენარით აღკაზმული დედაკაცები რომ იჯდებიან აქ და ჩემ პრობლემებზე რომ ლაპარაკობენ, როგორც ემიგრანტის, როგორც ჯარისკაცის, როგორც მოქალაქის. და ეს ნაბოზვარი ეს ჯარში იყო და არმია შლიდა, საჰაერო თავდაცვას შლიდა ეს მეძავის ნაყოფი ეს მართლა მინეტი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ეს მეც არაფერს არ აკეთებდა იმ თავდაცვის სამინისტროში. და ისეთ პროფესიონალებს, როგორც სოსო ოსურაული იყო, იძულებებით უშვებდნენ არმიიდან და მერე ეგერ კონგოში მოგვიკლეს მფრინავი, რომლის გაზრდაც ქვეყანას 72 კილო ბაჯაღლო ოქლო დაუჯდა დაახლოებით ამ ეკვივალენტის. უფრო ძვირი კიდევ, იმიტომ ის უფრო ასე ზის, ასეა დაანგარიშებული ანალიტიკურად ერთი ნორმალური მფრინავის გაზრდა და ის იყო 100 პროფესიონალი, რომელმაც ალალი იყოს, ხსოვნა იყოს რა ამ ბიჭის მართლა რა. ერთი ბატალიონი ქართული სიცოცხლე იხსნა 2008 წლის ომში, სადაც დახურული იყო საერთოდ საქართველოს საჰაერო სივრცე. და ისე გაფრინდა და ისე დაარტყა რუსულ დანაყოფებს, რომ გამოეხსნა ეს ერთი დანაყოფი იმიდან. აშკარა სიკვდილიდან. აი ისე დაიღუპებოდნენ როგორც შინდისში. აი შინდისის თემა კიდევ უფრო სხვა და სხვანაირად მოგიყვეს თქვენ, მაგაზე მე ბევრჯერ ვილაპარაკე. ხო და მე რა მინდა რომ ვთქვა რა? ეს ანა დოლიძეები, ეს ანუშკები დოლიძეები, ეს მამუკიემდინარაძეები, ესენი როლიდან გამოვლიან და ექნებათ ამათ გორკაია პახმელია, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ ჩვენ, რომ კარგად სახელმწიფოებრიობანას ამათ თამაშებში. მე მინდოდა ეს მეთქვა, მე მოგვიანებით ბლოგს ჩავწერ და გამოვეხმაურები ეგრეთ წოდებულ დაჭერებს, ვინც უყურებს ამას გადააზიაროს და თხოვნა მაქვს, რომ ყველამ გამოიწეროს ეს ვიდეო ბლოგი, ვინც უყურებს, რა თქმა უნდა, სურვილი მექნება, რომ გამოიწეროთ ეს ვიდეო ბლოგი, იმიტომ რომ სიმართლის მიტანა საზოგადოებამდე ეს არის უმთავრესი. გარკვეულ დროს ვნახავ, გარკვეულ ყოველთვის ვცდილობ, რომ მოვიტანო საზოგადოებამდე სიმართლე და ვილაპარაკო, როგორც ვნახავ ჩემი ერისთვის ყოველთვის ვცდილობ, რომ მქონდეს დრო, რომ ერთადერთი განთავისუფლების სერიოზულ იმას უყურებ, რა ქვია, წერტილს საზოგადოების აზრის კონცენტრირებაში. აი ეს ძალიან ძლიერი იარაღია სინამდვილეში, რასაც მე ვაკეთებ. ასე რო შეძლოს 3%-მა ერის, ქოცები და ნაცები აღარ იარსებებენ. ოღონ არ შეუძლიათ. და აქ ვინ იგინება, იცი? ბოტი 715 79, გუგა გუგა ჯი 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 ჯი, პრუჭუჭუჭუ მუჭუჭუჭუ. აი ესეთი ტიპები. ტიპები, რომლებსაც იმის ტრაკიც არა აქვთ რა, შეგაგინონ თავისი სახელით. და აი ეს თუ მარტივია და მარტო ბლა-ბლა-ბლა არის, რასაც მე ვაკეთებ რა. მოდი ჩაწერე რა, შენც ესეთი ბლა-ბლა-ბლა და დადევი. ერთი დღე დადევი, ორი დღე დადევი, სამი დღე დადევი და ნახავ მერე რა მოხდება. თუ მაგარი ხარ, გააკეთე აბა ეს შენ. თუ არა მე ნუ მლანძღავ ბიძია. ან მაშინ მინიმუმ იცოდე რა, რა გზა გავიარე მე ამისთვის, რასაც ვაკეთებდი და რასაც ვაკეთებ. ძალიან ბევრი თემები მაქვს, მაგრამ ყველაფერს თავისი გზა და ადგილი აქვს და მაგას ეს მოიტანს იმ პროცესებს, რაზეც ვილაპარაკებ, რაზეც ვნახავ დროს და მექნება მაგაზე რეაქციები და დარჩენი ახლა რა ვიცი რა, თითოეული ქართველის ვალდებულება ამოიღოს ხმა და ილაპარაკოს და არ მიიღოს რა, არ მიიღოს ესენი რა, არ მიიღოს ეს საზიზღრები რა. ძალიან დიდი ღალატი ხდება კაცო. ჩაწერეთ ერთი გაბედეთ თქვენ ნებისმიერ, ჩაწერეთ აი ერთი სიტყვა რომ არ ვეთანხმები ამ არაბულ სიეშმაკეს საქართველოში. აი ძალიან მარტივად დადევით იმ თქვენ ორი კაცი გიყურებთ, ერთი კაცი გიყურებთ, თქვენი აზრი დადევით. ეს ძალიან ძლიერი იალაღია, ჩვენ მოგვისპეს საზოგადოებრივი კომუნიკაციის უფლებები. ჩვენ მალე ალბათ ააკრძალავენ ამასაც. მივალთ ჩვენ იმ დონეზე, ისე ვითარდება საქართველოში ტირანია, ნაცვლად იმისა ვითარდებოდეს ინდუსტრია, ვითარდება ტირანია. და მივდივართ იქეთკენ, რომ ძალიან ცუდ რაღაცებს მოვიმკით ბოლოს ჩვენი დუმილით, მოვიმკით ამას. ამას მივიღებთ ჩვენ. ჩვენ არ ვიცით ხმის ამოღების გვერდში დგომის ფასი არ ვიცით, სამწუხაროდ ასე არის ეს. და დავრჩებით მალე უახლოეს მომავალში იმ იმედზე, რომელი დამპყრობელი იქნება ჩვენს მიმართ უფრო ლოიალური და რომელი უფრო მარტივად გაუკეთებს ქართველ ერს ასიმილიზაციას. რა უნდა ბიჭო მელაპარაკო ზანადოლიძემ იმასა ემიგრანტს, რომ საქართველო იცლება, რისთვის იცლება საქართველო? შენ დედას შევეცი შენი. აგერა მაქვს გადაწყვეტილება ფრანგული უწყების, სადაც შავი თეთრზე წერია თქვენი პოლიტიკური დევნის შესახებ. შენაირი აბოზრებისგან იცლება ქვეყანა. შენ დედა მოტყმულო შენ რო დამალე კრიმინალი, შენ რო პატარა ბავშვების წამებას დაამალე ხელი, შენ რო ორი ოფიცერი გამოგვიშვი არმიიდან და ორივე აგერ პოლიტიკური დევნილები ვართ და ვცხოვრობთ და გვტკივა დღემდე ჩვენი ქვეყანა. და გამოდის ეს და იმაზე იმაში ჯდება, რა ქვია, ტელეეთერში ჯდება ვიღაცა ორ მინეტშიცასთან ერთად და იმაზე მორალს მიკითხავს, რატო იცვლება ჩემი ქვეყანა. და დემოკრატიის სახეზე ლაპარაკობს. ამ იმას გადაწყვეტილებას გაეცი პასუხი. რაც შენი თინა ხიდაშელის ამერიკაში გაპარებული თქვენი ურია შაიშმელაშვილი ერთის, მეორე ურია გიორგა შაიშმელაშვილის და იმ ნაბოზვრის საიდუმლო სიები რო გამოაგდა, ავრცელებს გიორგა მოლოდინის გაკეთებულია. რა რეპრესიები გადავიტანეთ. ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი ქვეყნის არმიაში. ჩვენ უნდა ვაკეთებდეთ და ვაძლიერებდეთ ჩვენი ქვეყნის არმიას. ჩვენ ახალგაზრდა ხალხი ვართ ჩვენ. ჩვენ შეგვეძლო მართვა და კონტროლი, არა ისეთი იმ პროჭმა ჯერ ხალხს რომ მოთხარა თვალები და ურტყა იმ ურია შაიშმელაშვილმა და მერე გაიპარა ამერიკაში. ამას ხო ჩვენ არასოდეს არ ვიკადრებდით და არასოდეს არ გავაკეთებდით. ხმა ამოვიღე ბავშვები აწამეს და ცემეს თქვა და ჯარიდან გამომაგდეს ბიჭო. და ამგერმა რუსთაველზე წამებაში ხალხი მოკლეს, თვალები მოთხარეს და ახლა დღეს გმირებად უნდა თავი შემოგვტენონ. იმას ამერიკიდან უნდა გმირად შემომტენოს თავი. და ამას უნდა იმიდან, რა ქვია, ტელეეთერიდან, რომ რატო იცლება საქართველო. და ვიღაცას მერე უკვე რატო იგინები, მოდი ერთი შენ ტყავზე აიტანე ყველაფერი რა. საერთოდ კაცი თავის თავზე არ უნდა ლაპარაკობდეს და გავლილ გზაზე, მაგრამ ის ხნული რაც გაავლე მიწას რა და ის რაც რთული იყო რა. გარკვეული პრეისტორია უნდა მისცე იმ საზოგადოების ნაწილს, ვინც არ იცის. და ხალხს ესენი კი ამბობენ რომ მოკლე მეხსიერება აქვს, მაგრამ მე არ მჯერა მაგისი. ხალხს ყველაფერი ახსოვს რაც ჭირდება. და ეს საჭიროა, იმიტომ რომ წინა კაცი უკანა კაცის ხიდიაო, ეს არაა ჩემი მოგონებული ანდაზა რა. ეს ქართული ანდაზა, ეს ძველი ანდაზა არის. და კიდე ის არის, რა ქვია, ძველი ანდაზა, რაც მოგივა დავითავო, ყველა შენი დავითავო. ხო. ამიტომ უნდა იფიქრო ქართველო, რომ არ ჩავარდე ამ დედაატირებულების ხელში, ფსევდო-თამაშის ხელში არ უნდა ჩავარდე, ფსევდო-დემოკრატიის ხელში არ უნდა ჩავარდე. უნდა შეძლო ხმის ამოღება, თანადგომის არსი უნდა გაიგო, უნდა გაასუფთავო ეს ფეკალიები ესენი, უნდა გაწმინდო. ეს თავლა უნდა გასაწმენდია ეს თავლა. და არა მარტო ბიძინა ივანიშვილი, აი ეს მეძავიშვილები ესენი, ხიდაშელები, დოლიძეები,. გირჩი ჯაფარიძეები, ესენი ყველა. ქართველი უნდა დადგეს, იქ ქართველმა უნდა. ეგენი ბიჭო ქართველებიც არ არიან ბიჭო. სხვა სიმძიმლისეული პრობლემები გვაქვს ჩვენ. ძალიან მძიმე ვითარებაში ვართ ჩვენ. ჩავარდნილი როგორც ერი და როგორც საზოგადოება. ჩვენ სხვადასხვა მატლები გვჭამს. მუმლივით გვეხვევა რა ეს წურბელები. თუ გამოლპა მუხის გული მერე, ხო? მუხაც შეიძლება წაიქცეს. რატო დუმს საპატრიარქო ბევრ რამეებზე? იქ სხვა მუმლია, სხვა ციანიდის კლანი მუშაობს. რთულია რა. რთულია, ერთადერთი გამოსავალი არის მართალ სიტყვის თქმაში. ყველგან შეაღწე ეს ყველა ინსტიტუტი დამპალია. ერთი ორი კაცის არსებობა არ ნიშნავს ის, რომ ინსტიტუცია ძლიერია. სალაპარაკოა ეს, სალაპარაკო. თითოეულმა ჩვენგანმა უნდა შევძლოთ ჩვენ ამის თქმა. ესაა ჩვენი ვალი. აგერ ბექამ უკაცრავად აგერ ვიტყვი კიდე წავიკითხავ ამის ბექა ქვია, მაგრამ ამას არც გვარი არა აქვს, არც მამამისის შვილი, არც დედამისის შვილია, არა მარტო ქვია ბექა. და შეიფურთხა ბექამ, ოღონდ ნარატიულად. აი ნახე, აი რა დონეზე ვართ დასული. მერე შე კაი კაცო, მანდედან რო მოძღვრავ ჩამოდი და გავდევნოთ. პირველი მე დაგიდგები გვერდში. აი ეს ისროლა. გამიგე? პირველი ეს დამიდგება გვერდში. 100 დაახლოებით საპროტესტო აქციის და ალბათ სამი მაგდენის მონაწილე, ზოგის ორგანიზატორი და ზოგის მონაწილე. აი ეს უგვარო უსახელო ბექა მე იქ არსად არ მინახია რა. შვილმკვდარი დედები თუ მოდიოდნენ თუ არა, კაცის შვილი ვერ ბედავდა იქ მოსვლას რა. აი ეგა. ამის მთავარი მიზანი რა არის, იცი? აი სწორს ამბობს აგერ ირაკლი მილაძე. გაუმარჯოს ირაკლის. ჩამოვალ მაგ ერთი სურვილი აქვთ მაგ და ეგრევე დამიჭერენ, როგორც დაიჭირეს ჩემი მოადგილე. ჩემი მოადგილე როგორ დაიჭირეს, მაგას კიდე ცალკე ვილაპარაკებ რა, უპატიოსნესი ექიმი ბიჭი. მარტო იმიტომ დაიჭირეს, რომ იყო ეხმარებოდა ომის ინვალიდებს, დადიოდა და აბა ის ბიჭი ახლა იქ მეც არაფერს არ აკეთებდა რა. ეგ უნდათ რომ დამიჭირონ, ეგ უნდათ რომ ვერ ვილაპარაკო. ეგ უნდათ რომ სიმართლე არ შევაფასო და საზოგადოებამდე არ ვიცი, მე ძალიან ძლიერი პლატფორმები მაქვს რა. ჩემი პლატფორმები YouTube-ზე, Facebook-ზე და თუნდაც აგერ TikTok-ზე, ხო? აი ამათ ტელევიზიას ანგრევს, ქოცნაცურს. ხო, აი ეს მივიღე ეგრეთ წოდებულ იმათ რა. აბა რა პასუხი უნდა გავცე გიორგი გრუზინსკის, აი შენი მოადგილე არ არის კიდევ, არ ვიცი, ჯიგარო, რა უნდა გითხრა, მე ვარ ომის მონაწილე. მე ვარ 2008 წლის მოქმედებების ომის მონაწილე სამხედრო ოფიცერი. დათხოვნილი ხიდაშელებისგან, ივანიშვილებისგან, ახალაიებისგან, აი ამ ჯიგრებისგან რა, ბრჭყალებში. სიმართლის გულით ახლა ვერ აგიხსნი რატომ, მაგი დიდი ამბავია, უნდა ჩახედო რა. ხო, ყველაფერი საჯაროდ დევს. ხო და პლუს ამას მე ვარ არასამთავრობო ორგანიზაციის, ეს შევქმენით ჩვენ ბიჭებმა რა. შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის თავმჯდომარე ვარ. და ეს გავაკეთეთ იმიტომ, რომ როდესაც ჩვეულებრივ მოქალაქეებს პასუხს არ გვცემდნენ, იძულებული ვიყავით ორგანიზაციული წესით შეგვეკრა სახე და მიგვექვთ რა. დღესაც ვამბობ და აქამდე ვიტყვი მაგ. კაპიკი ფული არ მიუღია ჩემ ორგანიზაციას და სუბსიდია იმისთვის, რომ თავისი საქმე ეკეთებია. აი ამ ნაბოზვრებზე საქმე რო გვინდოდა რომ ღალატზე დათას მამაძაღლობაზე რამე გვეთქვა, ხანდახან რა 10-15 კილომეტრის გავლა გვიწევდა თუ და აბრატნი ფეხით, რომ პროკურატურაში საჩივარი დაგვედო. ხანდახან ისე იყო, რომ 50 თეთრი გვქონდა ჯიბეში და იქედან რო წავიდოდით ფეხით, აქედან მარშრუტით მოვდიოდით ან პირიქით. მზად ვარ, დაიწყო ნებისმიერი შემთხვევა, ვისგან მივიღე რა ფული მივიღე, რომ რანაირად მივიღე. მაგრამ პატრიოტიზმი ისჯება, თუ არა დაფინანსება და სუბსიდიები ქონდათ მაგათ. ბოკერიებს, ხიდაშელებს, ივანიშვილის გირჩი ჯაფარიძეებს და ამდენს. კიდე ზურა მახარაძეებს, მორგოშიებს და ამნაირ ტიპებს ქონდათ ყოველთვის დაფინანსებები. თუ რა პატრიოტ კაცს არასდროს არაფერი არ ქონია. შენ 100 კაციდან ერთზე არ გითქვამს კარგიო. ნუ რა უნდა ველაპარაკო ახლა? ჯერ გრუზინსკი, გეორგი გრუზინსკი, მე ამას ვერაფერს ვერ ვეტყვი რა. შენ ილაპარაკე რასაც უყურებ რომ მოგწონს და კარგია რა. თუ არ მე ძალიან კარგად ვიცი ვინაა კარგი და ვინ არის ცუდი რა. და მეხოტბეობით არა ვარ დაკავებული რა. სახელმწიფოებრივად რა არის კარგი, მაგი ვიცი, მაგრამ მაგას რო ვამბობ, მაგი არ გესმის. და ახლა არის ტიპი, რომელიც თვალში დილესაც უყურებს და ბეწვსაც უყურებს. ეს. ოღონდ შენ თვალში დილეს არ უყურებ. შენ ჩემ თვალში უყურებ ბეწვს. და გიითხოვ ჩემგან რა არის კარგი. კარგი რა არის, იცი? კარგი რომ ხმა ამოიღო და ცუდია ის რომ ნარატივს აკეთებ რა. ეგ არის. აგენტს რომ ეტყვი ადამიანს, აგენტის მნიშვნელობა უნდა იცოდეო რა, მე არ ვიცი აგენტის მნიშვნელობა რა არის. აი შეხედე შენ საზოგადოებაში რა დონეზეა და გეტყვი, აი ეგ არის შედეგი აგენტურული მუშაობის. ხანდახან არაფრის კეთებაც აგენტურული საქმიანობაა. როდესაც საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ხარ და არაფერს არ აკეთებ, ზუსტად ეს არის ყველაზე დიდი ცუდი რაღაცის კეთება, აგენტურული საქმიანობის კეთება, ვიღაცების ინტერესში. და საზოგადოების დანგრევა, ყველაზე დიდი უბედურება. დიახ, უკაცრავად ქალბატონო ანა. მე იმ ფიგურალური მიმართულებით ვთქვი ეს ყველაფერი რა. კარგი ჩემო კარგებო, კიდევ ერთი თხოვნა მექნება, რომ აი ეგ უკაცრავად ომს ვაპირებთ, ომი გვინდაო ირაკლიმ დაწერა. ომი ძმაო, რას გეტყვი, იცი? ომი გვინდა, ომი, ეს ნარატივები ქოცული. მე სხვანაირად დაგიყენებ მაგ საკითხს, გინდა? ომი რო გინდოდეს, ამის ტრაკი უნდა გქონდეს, რო იომო. და წაგებულ ომშიდაც რო შეხვიდე, მინიმუმ იცი რა ფორა უნდა გქონდეს ხელში? მინიმუმ იმის საშუალება გქონდეს, რომ ომის ველზე ღირსეულად მოკვდე. შენ არც ღირსეულად სიკვდილის უფლებაც არ დაგიტოვეს ამ ნაბოზრებმა. დაიმახსოვრე ეს, რასაც გეუბნები რა. დაიმახსოვრე. თუ რა ტრადიციული ომის დროს ერთი კაცი ავტომატით რო ომობს, იმის უკან 7 კაცი უნდა მუშაობდეს მინიმუმ. და შენ, ჩემო ირაკლი, გლოვოს მანქანით რო დარბოდი, იმაშიც კი ჩაგიყვეს ხელი და ჩამოგისვეს მაგ 1000 დასირებული. იმიტომ რომ შენ საქართველოს მოქალაქეს როგორც არ გესუნთქა. და შენ თუ ვერ სუნთქა უბრალო ადამიანი, იქ ჯარისკაცი, რომლის უკანაც 8 კაცი უნდა იდგეს, რო უნდა იმუშაოს, რომ იმან ერთი ტყვია ისროლოს ფრონტის ველზე, ის როგორ გააკეთებს ამას? სადაა ჩვენი ჯარისკაცის ღირსება? თუ თითოეულ ჩვენგვანს ჩვენ კი ღირსება გვაქვს ნამდვილად. მაგრამ ეს წყვეტს, ეს იგებს. დღეს სხვა ომია. ამ ომში იგებს ის, ვინც სწორად ხედავს პროცესებს. თუ არა, ჩვენი ტერიტორია არის წამების საქმე თანამედროვე რაკეტებისთვის, თანამედროვე ტანკებისთვის, თანამედროვე შეიარაღებისთვის. ერთი დასახლებული პუნქტია, რომელსაც ძალიან მარტივად დაიკავებს ნებისმიერი ქვეყნის დიდი რამოდენიმე საათში. იმიტომ რომ მით უმეტეს დღევანდელი პოზიციებიდან გამომდინარე. ჩვენ ქვეყნის ტერიტორიაზე უკვე ხდება ომები და ეს ჩვენ არ ვიცით. ჩვენ მარტო შფოთავთ და გამოძიებებს ვიწყებთ. და ეს არის ის შედეგი იმ დანგრევადობის, რაც რეალობაა ჩვენ ქვეყანაში მოსული უბედურების სახით. გმადლობთ ყურადღებისთვის და თხოვნა მექნება გააზიაროთ ეს ვიდეობლოგი, აუცილებლად გააზიარეთ ეს ვიდეობლოგი, რომ ვერ მანახოს.